და გავითვალისწინოთ უძრავი ქონების შეძენისას. Სწორედ ამ თემას მიმოვიხილავ დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ იურისტი თამთა ხატიაშვილის მოგვცემ საჭირო რეკომენდაციებს, რომელიც დაგვეხმარება თავიდან ავირიდოთ გაუთვალისწინებელი პრობლემები, რომელიც ხშირად ახლავს ხოლმე უძრავი ქონების შეძენას. Დილამშვიდობი, საპირველ რიგში მოგესალმებით. Კითხვა, რა თქმა უნდა, ბევრი გვაქვს, იმიტომ რომ აი ყველაზე ისეთი მარტივი რაც მახსენდება, მე თვითონ სახსროთ საყიდულობდით, ბევრი წლისინი იყო, მაგრამ ხო იყო. Პირველი რაც იყო, რომ რა უნდა მექნა, არ ვიცოდი. ბინა ჯერმე გამეფორმებინა და თანხა მერე გადამერიცხა. Ჯერ თანხა მიმეცა და მერე რა ვიცი, ბინას გამომიფორმებდა თუ არა. Ძალიან რთული სქემა, რამდენადაც მარტივი, რამდენად ძალიან რთული იყო იმ წუთში. ჩემი მხრიდანაც და ასევე ბინის მაშინდელი მეპატრონის მხრიდანაც. Რა ეტაპებს გავდივართ ასე დროს, თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ და ხო, რამე არ გამოგვჩეს ისეთი, რაც უნდა ზუსტად იცოდეს ადამიანმა, რომელსაც უნდა წინასახალწლო ბინა შეიძინოს. Ან რამე უძრავი სხვა კიდე ქონდეს. Მოგესალმებით, მივესალმები რუსთავე არის მაყურებელს. Ძალიან სწორედ აღნიშნეთ, რომ ყველა საქმის პრინციპში უნდა ცოდნა და ეს ცოდნა გროვდება გამოცდილებასთან ერთად, პლუს იმ მიღებულ უმაღლეს განათლებასთან ერთად, რასაც ჩვენ ვიღებთ წლების მანძილზე. Სპეციფიკა უძრავი ქონების შეძენის ნამდვილად საჭიროებს სპეციალურ გამოცდილებას. Პირველი, რაც უნდა გააკეთოს ყიდულმა, ეს არის შესაბამისი ინფორმაციის გადამოწმება საჯარო რეესტრში. Როგორ ხდება, ასე ვთქვათ, აღნიშნული. Საჯარო რეესტრის მიმართ მოქმედებს, ან ჩანაწერის მიმართ მოქმედებს უტყუარობის პრეზუმცია. Და რას ნიშნავს ეს? Როდესაც მე ვეცნობი საჯარო რეესტრიდან, მაგალითად, ამონაწერს უძრავ ქონებაზე, ნიშნავს, რომ იქ მითითებული რეკვიზიტები, ასევე უძრავი ქონების მესაკუთრე, ივარაუდება, რომ არის ის პიროვნება იურიდიული თუ ფიზიკური პირი. Მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც მაგალითად ამონაწერი ჩვენ თარიღებსაც უყურებთ, ხო, ამას ვაკვირდებით, არის გაცემული პირობითად 3 წლის წინ. დიდი ალბათობა არსებობს, რომ ამ შემდგომ გარკვეული ცვლილებები განხორციელებული იყო, რომელიც შეიძლება არ იყოს ასახული ბუნებრივია 3 წლის წინანდელ ამონაწერში. Კი ბატონო, იმიტომ შეიძლება დაგირავებული იყოს. Ხო, ანუ უფრო სწორ ტერმინი იქნება, მაგალითად იპოთეკა უძრავ ქონებასთან დაკავშირებით. Კი ბატონო. Იპოთეკა ვრცელდება, მაგალითად შეიძლება იყოს საგადასახადო იპოთეკა სახელმწიფოს მიერ დადებული ვალდებულებებია. Ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი კიდევ სასამართლოს მიერ მაგალითად აკრძალვა ან ყადაღა რეგისტრირებული, რაც ცალსახად გამორიცხავს აღნიშნული უძრავი ქონების გასხვისებას. კი ბატონო. თქვენ ამ შემთხვევაში, როდესაც მესაკუთრე გაგვწვით მაგალითად ამონაწერს, აი ამ კონკრეტული უძრავი ქონების შესახებ თვითონ, ხო? თვითონ ან შევდივარ რეესტრში და ხვდება მაგალითად არ იყოს უახლესი ინფორმაცია. კი ბატონო, იმიტომ რომ თუ არ არის თან მოთხოვნილი განახლება საჯარო რეესტრის ამონაწერის, მაშინ შეიძლება უფლებათა რეესტრში იყოს რეგისტრირებული, ან ერთ-ერთი ბოლო აკრძალვა, რაც დავარეგისტრირე, ახალი ამონაწერი, ანუ სასამართლოს მოთხოვე აკრძალვა და მხოლოდ უფლებათა რეესტრში დავარეგისტრირე, მაგრამ ამონაწერი აღარ მომითხოვია, იმიტომ რომ არ შედიოდა ჩემს ინტერესში შემთხვევაში. მაგრამ იმ პიროვნებას გაყიდვა, რომ მოუნდეს ბინის, როგორც კი ამონაწერის განახლება მოხდება, ან კიდევ პირდაპირ შეიტანოს ყიდულმა, ვთქვათ, რეგისტრაციაზე, აუცილებლად ამოვარდება ეს შეზღუდვა და შესაბამისად რეესტრი შეაჩერებს წარმოებას და მოსთხოვს, ანუ შეჩერების აღმოფხვრას, რაც ნიშნავს, უნდა წარმოადგინოს მანაც სასამართლოს განჩინება, რომელიც აუქმებს მოკლედ აი ამ მოცემულობას. ესე იგი, მესაკუთრის და უბრალოდ ყიდულის დამზღვევი არის მისვლა საჯარო რეესტრში, სადაც უახლეს დოკუმენტს მისვლაც არ არის აუცილებელი, შეიძლება დიახ, ონლაინ შეიძლება ნებისმიერ პირს აქვს უფლება, რომ განაახლოს საჯარო რეესტრიდან ამონაწერი, ძალიან მარტივი პროცედურა, შეიძლება იმავე დღეს ან მომდევნო დღეს მიიღოთ ამონაწერი და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ვურჩევთ ხოლმე ჩვენ ყოველთვის ჩვენს კლიენტებს, რომ მოახდინონ რეგისტრაცია იმავე დღეს თუ არის შესაძლებელი, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ არ ვიცით, ხო, რა მოცემულობაში ვართ, თუ განსაკუთრებულ ნდობაზე არ არის, ახლა ვთქვა, ხარეებში ორის კი აგებული ურთიერთობა, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ თქვენ ჩაუშვათ სარეგისტრაციო 4 დღიან, ვთქვა, რეგისტრაციას და ამ დროს ყავდეს კრედიტორი, მას წარმოადგინოს შესაბამისად იპოთეკა და გირეგისტრიროთ, ან ასე ვთქვა, შეზღუდვა სასამართლოსი და აღმოჩნდება ძალიან კარკულად სუ სიტუაციაში. ყოფილა მსგავსი. Რასაკვირველია.
Ყველა ძალიან ვფრთხილობთ ხოლმე და ამიტომ რეკომენდაცია ჩვენი მხრიდან, რომ ასე ვთქვათ, გავიღოთ ცოტა მეტი ხარჯი ამ შემთხვევაში და დავარეგისტრიროთ. Машинვე მოხდეს კი ბატონო, უფრო ნათელი როი. გაფორმება ეს პროცესში რა არის გასათვალისწინებელი კიდევ რა დეტალებზე შეიძლება განხილება ყურადღების ხო, აი პირველ ეს ხა რაც ვთქვით ჩვენ რომ გადამოწმდეს რომ უფლებრივად ბინის შესახებ გავიგოთ ყველაფერი რაც ვთქვით. ბინა მიწის ნაკვეთი არ აქვს, მაგრამ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად შეიძლება ის უფლება არ ჩანდეს საჯარო რეესშიც. Მაგალითად მიწის ნაკვეთს როდესაც ვყიდულობთ, იქ არ იქნება დატანილი ინფორმაცია, რომ ის ქვეშ გადის პირობითად მაგისტრალური რაღაცა ხაზობრივი ნაგებობა, მაგალითად წყლის მილი, უზარმაზარიან გაზის მილი. Ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ასევე საჯაროა, მაგალითად ჩვენ ამოწმებთ ხოლმე არქიტექტურის სამსახურის საიტზე, ეს არის ტასჯი, სადაც ეს ხაზობრივი ნაგებობები არის რეგისტრირებული და ძალიან მარტივად იმ მიწის ნაკვეთზე საკადასტრო კოდის მიხედვით ჩვენ გვიჩანს ხოლმე შესაბამისი ველებია, შესავსები, ანუ რომელსაც მოვნიშნავთ, გამოგვიჩნდება რომ მაგალითად ეს ხაზობრივი ნაგებობა აქ არის დატანილი და უკვე ჩვენ გვაქვს გარკვეული სახის ინფორმაცია, რომ თუ კლიენტს სჭირდება ეს მიწის ნაკვეთი მაგალითად სამშენებლო მიზნებისთვის, იქ სადაც მაგისტრალური მილები გადის, იქ უბრალოდ წარმოუდგენელი იმ არეალში მშენებლობის განხორციელება. Ანუ ეს არის ისეთი მოცემულობა, რომელიც ეს რეესტრში ამონაწერში უძრავქონის ამონაწერში არ ხვდება. შესაბამისად შეიძლება შეცდომაში იქნეს შეყვანილი მყიდველი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აუცილებლად აი პრევენციული ხასიათის ღონისძიებაა, რომ გავიაროთ კონსულტაცია შესაბამის ასე ვთქვათ სპეციალობის გამოცდილების მქონე პირებთან, ამ შემთხვევაში იურისტებთან, ადვოკატებთან, თუ არქიტექტურული მიზნები გვაქვს, შემბლობის მიზნები, აუცილებლად არქიტექტორებთან, იმიტომ რომ თავად მიწის ნაკვეთებსაც მაგალითად შეიძლება ჩვენ მიზანი ჰქონდეს, რომ კონკრეტულ მიწის ნაკვეთზე გვინდა ავაშენოთ პირობითად სამსართულიანი სახლი. ამ დროს არ გვაქვს უფლება. ამ დროს ამ მიწის ნაკვეთს აქვს თავისი განვითარების პირობები. ამ მიზნით ჩვენ შეგვიძლია მივმართოთ შესაბამის სამსახურს, ეს გახლავთ არქიტექტურის სამსახური თბილისის შემთხვევაში და ხუთი დღის ვადაში ჩვენ გვეძლევა ინფორმაცია წერილობითი სახით ამ სამშენებლო მიწის ნაკვეთის ან კიდევ უკვე არსებული შენობა ნაგებობის განვითარების პირობებზე, რომ რა კოეფიციენტი აქვს დაშვებული, რომელი კლასის შენობა ნაგებობის მაქსიმალური განაშენიანება შეგვიძლია ჩვენ რო განვახორციელოთ და ეს იძლევა ჩვენთვის უკვე იმ ინფორმაციას, რომ ჩვენ წარმოგვიშვება უკვე კანონიერი ნდობა ამ შემთხვევაში ამ აქტების მიმართ, რომ რა ანუ მინიმუმ მოცემულობა გქონდეს და წარმოდგენა გქონდეს, რისი აშენება შეგვიძლია კონკრეტულ მიწის ნაკვეთზე. რომ არ შევიდეთ ისევ შეცდომაში და მერე არ აღმოჩნდეს, რომ ეს მიწის ნაკვეთი ზონაში იყოს. ვერაფერში ვერ გამაგალო. ვერაფერში ვერ გამაგალო, რომ მომისმენია მსგავსი ძალიან ძალიან გამოცდილება. განსაკუთრებით როდესაც იაფად იყიდება, სასწრაფოდ იყიდება. ძირადღირებული მიწა და ესეთ ხდება ხოლმე ძალიან შეცდომაში შეყვანა მომხმარებლებს. ნამდვილად ძალიან ცუდი გამოცდილება ეს და თამთა მინდა განვიხილოთ ის შეცდომა, ის შემთხვევა უბრალოდ, როდესაც შეიძლება მაინც რაღაცა ისეთი გქონება შევიძინოთ, სადაც შეიძლება რაღაც შეცდომები იქნას დაშვებული, თუ არის გამოსავალი ასეთ. კი ბატონო, რასაკვირველია, არის ყველა სიტუაციიდან გამოსავალი, თუმცა აქ აქვს მნიშვნელობა, რამდენად ინფორმირებული ვიყავით ჩვენ წინასწარ ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგალითად, მახსენდება ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც აღსრულების ეროვნულ ბიუროს მიერ გამოტანილ აუქციონზე პირმა შეიძინა მიწის ნაკვეთი და აღმოაჩინა სწორედ ეწევა მახსენეს ხაზობრივი ნაგებობა, სადაც აშენებდა სიარულიც კი საკმაოდ სახიფათ იყო და შემდეგ დავიწყეთ პროცედურები სწორედ აი ამ აუქციონის შედეგების გაუქმებათილობაზე, იმიტომ რომ ისთვის ცნობილი არ იყო, ის არ იყო ინფორმირებული, რა ის მიწის ნაკვეთი იყო ნაკლიანი ფაქტობრივად, ეს უთანხმდება ნივთობრივ ნაკლს, სადაც მე არ შემიძლია გამოვიყენო, აი უსტანსაც ვერ გავაშენებდი, ასე რომ ვთქვა ხო? არა თუ იქ შენებლობის წარმოება და ასე შემდეგ. არსებობს რა საკვირველი გამონაკლისები, თუმცა მნიშვნელოვანია რომ დასტურდებდეს, რომ თუნდაც აი ხელშეკრულებაში ამაზე მითითება არ არის და ინფორმირებული არ ვარ მე ამის შესახებ. მეორე ნაწილია ზიანის განზღაურება, რომელიც ახლა სამართლებრივ სიღრმეებში აღარ წავალ. ამ თვალსაზრისით. და წერილობითი რამე გარიგებები მუშაობს, ადრე მახსოვს, ახლა გამახსენდა რომ მე ვყიდი ამ და ამ ქონებას და ვაძლევ ამ და ამ. აი ეს რამე ის არის, ვერ კიდე საერთოდ კლიტვა
simpatică, îmi pare. Mocmartam ხოლმე ხშირად კლიენტები და ამბობენ რომ მინდა რომ გადაუფორმო ჩემი ქონება. ეს გადაფორმება, ესეთი გარიგების ფორმა არ არსებობს. ხო, არსებობს სხვადასხვა ფორმები. ყველაზე გავრცელებული აქედან არის ჩუქება, აქედან ნასყიდობის ხელშეკრულება. Უბრალოდ მნიშვნელოვანია რომ ეს გარიგებები იყოს ნამდვილი. აი ჩუქებას თავის თამდევი შედეგები აქვს. Მაგალითად, ოდესაც მე გავაჩუქებ ქონებას, ხო? შემთხვევაში თუ ჩუქებელი მაგალითად უმადურობას გამოიჩენს, თუ და მოიქცევა ჩემს მიმართ, შეურაცხყოფას მომაყენებს, შეიძლება გამო ამის გამოვლენიდან ერთი წლის მანძილზე მე მოვითხოვო ამ ნაჩქარ ქონების უკან დაბრუნება, ანუ გაბათიელება მეხდი. Თავშეკ, ან თუ ეს იყო ერთადერთი საარსებო წყარო, რომელიც გავაჩქე და ჩემ ოჯახს ფაქტობრივად ავტოვე შემოსავლის გარეშე. ხა ნასყიდობის შემთხვევაში სხვა სიტუაცია გვაქვს, სხვა მოცემულობა გვაქვს, უბრალოდ მნიშვნელოვანია რომ ნამდვილი იყოს ეს ნასყიდობის ხელშეკრულება, არა, უნდა დასტურდებოდეს მყიდველის მიერ თანხის გადახდა. ესა ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ამ იყოს მოჩვენებთ გაგება, იმიტომ ჩვენ მткиცების თვირთია რომ მე ნამდვილად შევიძინე ეს ქონება და ნამდვილად გადავიხადე თანხა. გასაგები. ანუ ხელში არ მომეცა თანხა. ეს არის თავარია. Ძალიან დიდი მადლობა თამთა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.